როგორ უნდა გამოიყენოთ აუქციონი. როდესაც გახსნით, აქ ნახავთ მიმდინარე აუქციონებს, მაგალითად ავირჩიოთ საფულე. აქ გვეუბნება, რომ 10 ლარია საჭირო ბალანსზე, რათა მონაწილეობა მივიღოთ და აი place bid-ის მაგივრად, აი place bids დავაჭერთ და 10 თეთრზე მეტი უნდა იყოს აქ თანხა, იმიტომ რომ 10 თეთრი აქვს ვიღაცას ყველაზე დიდი შეყვანილი. მოდი შევიყვანოთ 12 თეთრი. და მერე მოგვთხოვს ბოდიში. მერე მოგვთხოვს, რომ თანხაზე, ანგარიშზე გვქონდეს 10 ლარი მინიმუმ. დავაჭერთ pay-ს. და აქ შევალთ და შევიყვანთ ბარათის მონაცემებს. შემდეგ დაბრუნდება თავისით აპლიკაციაში, 30 წამი უნდა დაელოდოთ და 30 წამის შემდეგ ისევ place bids დააჭერთ.